საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას, დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ნიჭიერი მომღერალი მარიამ ელიეშვილი. Საღამო მშვიდობის, მარიამ, მოგესალმები და დიდი მადლობა ჩვენთან მობზანებისთვის, როგორ ხარ აბა? დიდი მადლობა თქვენ, როგორც ყოველთვის, ასეთი სასიამოვნო დახვედრისთვის. Ძალიან მიხარია, რომ თქვენთან მექნება მორიგი ახალი სიმღერის პრემიერა, როგორც ყოველთვის. ხო, მე ძალიან მიხარია ის, რომ რაღაცა საინტერესო სიახლეებით დაიწყო 2022 წელი შენთვის, ხო? როგორ შეხვდი ახალ წელს, აბა, როგორ გაიარა აი ამ პერიოდმა, საახალწლო დღეებმა, იყო თუ არა ღონისძიებები, სადაც იღებდი მონაწილეობას? 2022 წელი შედარებით 2021 წელთან უკეთესად და განსხვავებულად დაიწყო. კონცერტით ალბათ ხო, იმიტომ რომ წინა წელს არაფერი არ ხდებოდა. წინა წელს სამწუხაროდ არაფერი არ ხდებოდა, თან საზღვრებით ჩაკეტილი იყო საქართველოსშიც რეგულაციები. თუმცა მე მინდა გავიხსენო, გასულ წელს შენ იყავი მაინც. კი, გასული საქართველოდან. კი, 2021 წლის მეორე ნახევრიდან დაიწყო, როდესაც საზღვრები გაიხსნა, ჩემი გასტროლებით დაიწყო და იქიდან მოყოლებული ევროპის რამდენიმე ქვეყანაში მქონდა კონცერტი, ახალი წლის საღამო საქართველოში გავატარე და შემდეგ უკვე შოუბეძველით ახალი წელიც ღონისძიებებით იყო და მიხარია რომ მოკლედ მუსიკალურად დავიწყეთ 2022. მუსიკალურად და საერთოდ ხო ამბობენ რომ როგორ დაიწყებო ისევე დაგებედებაო მთელი წლის განმავლობაშიო და იმედი ვიქონიოთ რომ ყველაფერი გამოსწორდება და იქნება ბევრი კონცერტები. ის ყველაფერი რაც გვიყვარს და რაც გვახარებს. რაც შეხება ახალ სიმღერას, ანუ წელს ჩაიწერა თუ წლის ბოლოს, ასე ვთქვათ? 2021 წლის ბოლოს ჩაიწერა დეკემბრის თვეში. როგორი სურათებია? 2022 წლის დეკემბრის თვეში ჩაიწერა, პრემიერა გავაკეთე 7 იანვარს სიმღერა. სატელევიზიო? სატელევიზიო პრემიერა გუშინ იყო, ერთ-ერთ ტელევიზიაში. ინტერნეტ პრემიერა იყო 7 იანვარს და უკვე მსმენადობა სიმღერას საკმაოდ მაღალი აქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მსმენელები უფრო მეტი ნახავს, მოიწონებს და შეიყვარებს. კი, ხო, თავისთავად ჩვენს რადიოში უკვე ყოველდღიურად რო გაჟღერდება სიმღერა, მსმენელი მოისმენს, შეიყვარებს და მოითხოვს და შესაბამისად YouTube არხზეც და ინტერნეტის საშუალებითაც უფრო მე ვფიქრობ მეტი ნახვა და მოწონება დაფიქსირდება კიდეც. ამაში ძალიან დიდ როლს ასრულებს და თან მიხარია რომ ასე სწორად გვიწყობთ ხელს შემსრულებლებს რომ მსმენელამდე მივიდეს მათთვის სასურველი საყვარელი სიმღერები, თქვენი საოცარი წაყვანის და ესე შემდეგ. აჰა, და ვინ იმუშავა აი ამ ახალ სიმღერაზე, ვის ეკუთვნის მუსიკა ტექსტი არანჟირება? კი, ტექსტის და მუსიკის ავტორი არის ნონა მულაძე, ძალიან დიდი მადლობა მინდა მას გადავუხატო. ნონჩი ეძახიან ხოლმე, რუსეთში მოღვაწეობს ეს ადამიანი, მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან, ძალიან ნიჭიერი ქალბატონია. კი, ჩვენთვის ბევრი ადამიანი ვიცნობთ შემსრულებლები და უკვე როგორც კომპოზიტორი და ავტორი ძალიან ბევრი სიმღერის ფართომასამ გაიცნო, დარწმუნებული ვარ ვინც არ იცის უამრავი ადამიანი კიდევ გაიგებს მის სახელს. დიდი მადლობა მას. დიდი ხანია თქვენ იცნობთ ერთმანეთს, ანუ თანამშრომლობის მხრივ როდის დაიწყო თქვენი თანამშრომლობა? ჩემი და შალვა მორელის ერთ-ერთი დუეტი, რომელიც წლების წინ ჩაიწერა, ამ სიმღერის ავტორიც ნონა არის. ახლა უკვე სოლო სიმღერებში პირველი სიმღერაა, თუმცა დარწმუნებული ვარ რომ რა თქმა უნდა გაგრძელდება ჩვენი ეს მუსიკალური პარტნიორობა და მეგობრობა, რა თქმა უნდა. ხოლო არანჟირების ავტორი არის ბეკა გაბუნია, მის სტუდიაში ჩაიწერა, დიდი მადლობა მინდა ასევე მას გადაუხადო სწორად შეფუთვისთვის, პროდუქტის სწორად შეფუთვისთვის და დარწმუნებული მოკლედ ფიქრობ, რომ რა ვიცი, სიმღერის შინაარსი და მელოდია სწორად გამოიხატა შემდეგ უკვე მის მიერ წაყვანილ პროდუქტში. მე ახლა მინდა გავიხსენო ეს პერიოდი, აი სიმღერა, რომელმაც ძალიან დიდი პოპულარულობა მოგიტანა, ხო, მასია და თუ არ ვცდები 14 წლის იყავი მაშინ, ხო, ჩვენ ახლა ერთურც. აი მის შემდეგ რამდენად შეიცვალა შენი ცხოვრება? აბსოლუტურად შეიცვალა. იმ ხრივ რომ ეს სიმღერა გახდა საეწინდარი, რომ საკმაოდ დიდ მასას, ვინც ამ ჟანრს უსმენს, მსმენელების დიდი რაოდენობა გაჩნდა და თან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს ყოველ დაუგეგმავად, სრულად ბუნებრივად მოხდა და მიხარია რომ რა ვიცი, ნელ-ნელა ვცდილობ, რომ ყოველ შემთხვევაში როგორც დავიწყე, ისე გავაგრძელო და მუდმივად რაღაცა სიახლეში შევთავაზო. Თუმცა ეს მაინც შენ შემოქმედებაში მე როგორც ხვდები გამორჩეულად უყვართ, ხო? აი, იგივეს გაშვითი კონცერტები რომ არის და მიპატიჟება შენი, მაინც ამ სიმღერიდან გამომდინარე ხდება, ხო? ეს არის მიზეზი, რატომაც შეიძლება ვთქვათ, ყველაზე მეტად უნდა ვთქვათ, რომ კონკრეტულად ამ სიმღერის შემსრულებელი მიიწვიან. სწორედ ეს არის ეს სიმღერა არის მიზეზი, შემდეგ რა თქმა უნდა, სხვა სიმღერებიც ჩემი რეპერტუარით ნაინტერესებთ, მაგრამ ჩვენ ახლა ერთურც გახდა გამორჩეულად საყვარელი სიმღერა არის და ჩემი თილისმაც შენი თილისმა შენი სავიზიტო ბარათი ასე ვიტყოდი მე და ძალიან ბევრი თაყვანისმცემლები შეგძინა ხო ამ სიმღერამ და არა მარტო ამ სიმღერამ და როგორ ხდება ეხა თაყვანისმცემლების ხდება რა ხდება შენს ცხოვრებაში იმიტომ ძალიან ბევრი ინფორმაციას ვეცნობოდი საინტერესო სპეციალ პრესას ერთი პერიოდი ძალიან კომენტარს გააკეთებ ამ ყველაფერთან დაკავშირებით რა ვიცი რაც მთავარია დადებით კონტექსტში გაჟღერდა ჩემი მთავარია გარის და მოკლედ თავის დაუნებრად წამოვიდა ეს ყველაფერი და ბავშვების ისტორიის გახსენებით და შემდეგ უკვე რა ვიცი ძალიან დადებითად შეხვდა საზოგადოების დიდი ნაწილი ყველაფერს მოკლედ დანარჩენი რა ვიცი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არაფერი არ ხდება თუმცა მთავარია რომ თუ ყურადღების ცენტრში ვიქნები ვიყო რაღაც პოზიტიური მიმართულების და ვეცდები რომ ცხოვრებაც ამ ხრივ წავიყვანო და რა ვიცი გზა როგორც დავიწყე ისე ვცდილობ რომ გავაგრძელო. შესაბამისად ახალი და მნიშვნელოვანი არაფერი არ შემიძლია ვთქვა, თუმცა დიდი მადლობა ყველას ვინც სწორედ საცემონო და ლამაზად გააჟღერა ჩემი სახელი. ერთი პერიოდი კი აი Facebook-ს რომ სკროლავდი ხოლმე თითქოს მარტო მე ვიყავი Facebook-ში სოციალ. კი, ძალიან სასიამოვნო იყო, ძალიან ხალისობდი თან ამ კომენტარებსაც და ასე შემდეგ. ბევრი მათგანი შემხვდა და ალბათ არ ვიცი, შეიძლება კიდე. ხო, იყო ლაშა ბექაუთთან საუბარი, ხო? კი, ლაშამ გაიხსენა რაღაც სადღაც ტელევიზიაში მახსენა მოულოდნელად და ამ ყველაფრის შემდეგ გავარდა. ამ ყველაფერი დაიწყო ყველაფერი. როგორ? სურათები? ცოლად მიყვები თუ არა? აინტერესებთ, ეგ დაინტერესდნენ. არა, იმიტომ რომ საინტერესო სურათებიც იყო ატვირთული ამ ყველაფერთან ერთად. ეს შემთხვევა. ხედა როგორ შეუფუტე. სურათები, მოკლედ, სურათები რომ ავტვირთე, შემდეგ იყო ოლიმპიადა და რაღაცა ძალიან მე მგონი არ ვიცი, კარგად გავუშვით ლაშა ოლიმპიადაზე და მე წარმოდგენაც არ მქონდა თუ ეს სურათები ესე დატრიალდებოდა შემდეგ მთელ სოციალურ სივრცეში, იმიტომ რომ ესე უბრალოდ გაუმიზნავად ქონდა დადებული ერთ თვეში ქონდა მას შემდეგ ოლიმპიადა და ძალიან მიხარია რომ წარმატებით ჩაიარა მოკლედ უდიდესი წარმატება მოუტანა ამ ყველაფერმა და შემთხვევით შემდეგ გამოხმაურებას თქვენს ამბავს როგორც ჩვენ აღნიშნეთ საკმაოდ ისეთი პოზიტიური და დადებითი ქონდა რაც ყველაზე კარგია კი ნამდვილად ის ლაში ძალიან შეიყვარა თავისმა გულშემატკივრებმა და მთელმა საქართველოს უცებ გაიცნო და რა ვიცი მისი გულშემატკივრებიც ჩემი გულშემატკივრებიც ყველანი ძალიან დადებითად იყვნენ განწყობილები ნებისმიერ შემთხვევაში მოკლედ ორივე ცალ-ცალკე ძალიან უყვარვარ და რა ვიცი მოკლედ წარმატებები მინდა უსურო მას საბოლოო ჯამში ძალიან საცემონო სახალისო პერიოდი იყო მოკლედ სოციალურ ქსელში მუდმივად ჩემი საინტერესო სტატიები დაჭრილებული გვერდები და ხო საინტერესოა და კარგიც არის ალბათ როცა პოპულარული ხარ ხდება ყველაფერი თუმცა როცა ხალხი დადებითად არის შენს მივართ განწყობილი ეს ყველაზე მთავარია. ლაივი გვექნება ახლა ჩვენს ცოცხალი შესრულება და რომელს სიმღერას წარმოგვიდგენ? დღეს შევასრულებ მეგრულ სიმღერას, ცირას, ჩემი ინტერპრეტაციით და არანჟირება ვის ეკუთვნის? ესე იგი ამ შემთხვევაში ამ ვერსიის არანჟირება ეკუთვნის ჩემს მეგობარს გიორგი კიკნაძეს, გოხანოსკანს, რომელიც მოღვაწეობს სტამბულში, არის საქართველოსთან წარმოშობით. ძალიან უყვარს ქართული კულტურა, ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობს რომ თავის შემოქმედებაში მრავლად იყოს ქართული ხალხური სიმღერები და ესე და იცი ამიტომ აი რეპერტუარის შერჩევისას დედაშენი თუ გეხმარება, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გულშემატკივარი დედიკოა, ხო, მასია და მოვიკითხოთ აქ იმყოფება ახლა ჰოლდინგში და პირველ ყველაზე დიდი გულშემატკივარიც და კრიტიკოსიც დედა არის, შესაბამისად მის აზრს ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ყველა ასპექტში. რეპერტუარის შერჩევისას ის დიდ ასრულს ასრულებს იმიტომ რომ გარკვეულწილად ფიქრობს მსმენელის მხრიდან და მაშინ როდესაც მე შესრულების თვალსაზრისით ვუყურებ და შეიძლება კონკრეტულად რომელიმე სიმღერა მარტო ანუ მე განსაკუთრებით მომწონდეს ის უყურებს მესამე თვალიდან და რა სწორია ხობე მისი შეხედულებები აი 100%-ით მართლდება ყოველთვის მის მიერ დაპროგნოზებული სიტუაციები და ამბები ყოველთვის მართლდება ასე რომ აი ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ სწორედ ვითვალისწინებ ყველაზე მეტად მის აზრს შეიმჩნევსაც ყველაზე მეტ ის მაძლევს აი სხვა რა ვერასდროს ვერ შეამჩნევს დედა ყველაფერს ამჩნევს და ამიტომ როგორც გულშემატკივარი ასევე კრიტიკოსიც ყველაზე დიდი არის ის ჩემი სანამ ახალ სიმღერას მოვისმენდეთ და დავაპრემიერებდეთ გვაქვს თუ არა უახლოეს პერიოდი გაწერილი ვიცით თუ არა იგივე რაღაც გარკვეული კონცერტები ღონისძიებები რომელზეც შეგვიძლია ვისაუბროთ და ასევე საომავლო გეგმებზეც იმიტომ როგორც აღნიშნე ეს 2022 წელი საკმაოდ ისე მუსიკალურად დაიწყო და ალბათ შენს დედიკოსთან ერთად უკვე რაღაცა მონიშნული გექნება და დაგეგმილი ხო უახლოეს პერიოდში? კი, უახლოეს პერიოდში არის რამდენიმე კონცერტი საზღვარგარეთ, ასევე მუშაობ რამდენიმე ახალ სიმღერას, რომელსაც ეტაპობრივად გამოუშვებ, რადგან ჯერ მინდა რომ ეს სიმღერა მივაწოდო მსმენელს და მათგან ველოდები შესაბამისად გამოხმაურდა აი სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ზოგჯერ შემსრულებელი ვერ ხვდება ხოლმე იმას, რომ როცა სიმღერა დაპრემიერდება, მას ჭირდება დრო. მიხდი რომ გაჰიტდეს, გახდეს პოპულარული ხალხისთვის საყვარელი, თუ კი ყოველ კვირაში ერთხელ ახალ სიმღერას დააპრემიერებ, ერთი მეორეს ნამდვილად ხელს შეუშლის და სწორი მიდგომა. დიდი მადლობა. ეს რა თქმა უნდა ალბათ გამოცდილებით და წლების შემდეგ იძენ ამ უნარებს რომ დაახლოებით მიხვდეთ თქვა როდის რა გააკეთო. მე ისე ყოველ ძალიან მალმალე სიმღერებს ნაკლებად ვუშვებ ხოლმე. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ ყველა სიმღერას სჭირდება, რა თქმა უნდა, გეთანხმები რაღაცა ეტაპი, სანამ რაც არ უნდა მალე გაჰიტდეს სიმღერა, მაინც მგონია, რომ ერთ სიმღერას რაღაც 1-2 კვირაში მეორე სიმღერა არ უნდა მიაბა. შესაბამისად, ძალიანაც არ დავაგვიანებ, მაგრამ უახლოეს პერიოდში ვმუშაობ ჯერ, სანამ კარგად დავამუშავებ და ცოტა მოგვიანებით უახლოეს კაი და მარიამ, მე ჩამაინტერესებს აი წამყვანობა იყო რაღაც პერიოდი ხო შენს ცხოვრებაში და არ გენატრება, ან არ გაქვს სურვილი ის რომ იგივე მსგავს სფეროში, მსგავს ამპლუაში წარსდგეს შენი გულშემატკივრების წინაშე. სხვათაშორის ქონია თუ არა ეგ მომენტი? კი. კი, სხვათაშორის მე იმ პერიოდში მიმყავდა გადაცემა, როდესაც თან პარალელურად ვსწავლობდი, მქონდა გამოცდები, ასევე სტაჟირებები, მოკლედ ძალიან ბევრი რამ ხდებოდა. ჩემს ცხოვრებაში ისევ კონცერტებზე დავდიოდი ხოლმე და აი უნივერსიტეტის პარალელურად ცოტა მიჭირდა შეთავსება ამასთან. თან მე მგონი თავიდან რომ დავიწყე, საერთოდ მე 12 კლასში ვიყავი და აბიტურიენტობა, შემდეგ უკვე სტუდენტობა და მაშინ ხანდახან რამდენჯერმე მიწუწონია კიდეც რომ აი ყველაფერს ერთად ვერ ვასწრებ და ეხლა ვნანობ რომ რამდენჯერმე ვიწუწნე იმიტომ რომ მართალია ჩემ დაუნებურად მიზეზების გამო ტელევიზია გაიყიდა და შემდეგ უკვე სხვა ფორმატის გადაცემები წარიმართა იმ ტელევიზიაში და მქონდა სხვაგანაც შემოთავაზება რომ პროექტი წარმოედგინა და შემდეგ უკვე ამის დამტკიცების შემდეგ ანუ სატელევიზიო პროექტია საუბარი თუმცა ვერ მოვაგვარე ის რომ მე თვითონვე ჩამომეწერა იმიტომ რომ მაშინაც გადაცემაში, როდესაც წამყვანობა შემომთავაზეს, თავიდან პირველად ვიყავი რესპონდენტის სამპლუაში მიწვეული და უბრალოდ საუბრის მანერიდან გამომდინარე რაღაც მუნდოდათ რომ მუსიკალური გადაცემა გაკეთებულიყო და თვითონვე შემომთავაზეს. და დავთანხმდი, ძალიან ლამაზი 4-5 წელი მაქვს იქ გატარებული და ვიმედოვნებ რომ უახლოეს მომავალში რაღაც კიდევ იქნება შესაძლებლობა რომ მსმენელების წინაშე ასეთი ფორმატის გადაცემაც შეთავაზა. და შენი სპეციალობით თუ აპირებ მუშაობ სპეციალობით მუშაობ პარალელურად უკვე მუშაობ ესე იგი ვარ ფინანსური ანალიტიკოსი მაქვს თავისუფალი უნივერსიტეტი დამთავრებული ფინანსების მიმართ განხრით და ვმუშაობ ჩემი პროფესიითაც მაგრამ ვცდილობ რომ ორივე დავარეგულირებ იქ სამსახურში ალბათ გულშემატკივრები გყავს ხო თაყვანისმცემლები ხა პირად ცხოვრებაზეც ვისაუბრეთ გაკური ძალიან ისინი ვცდილობენ რომ ხელი არ შემიშალოს კი რა თქმა უნდა მე ვცდილობ რომ იმ საქმესაც ხელი არ შეეშალოს და დავარეგულირო ერთმანეთს. Ხო, იმიტომ რომ სტუდიაში გიწევს ან საქართველოს ფარგლებს მიიღება რაღაც გარკვეული ღონისძიება გაქვს, თავისთავად სამსახურის გვერდში დგომა გჭირდება ყველანაირად. კი, მე მევცდილობ რომ თქვათ დამატებითი საათები გამოვიყენო იმისთვის რომ იქაც საქმე არ გავაბუჭო, მაგრამ იმ მომენტში ძალიან გვერდში მიდგანან ხოლმე რომ თქვათ რაღაცა ერთ მეორეზე ხელი არ შეეშალოს. ასე რომ მათაც მადლობა. მოკლედ კარგი გოგო ხარ და მინდა წარმატებები გისურვო და სანამ დაგემშვიდობებოდე კიდევ ერთხელ მოდი ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ მცირე ანოტაცია სიმღერის, რომელსაც ქვია მიყვარხარო. კი. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავხადო სიმღერის ტექსტისა და მუსიკის ავტორს ნონა მულაძეს, არანჟირების ავტორ ბეკა გაბუნიას და საჩაიწერა ბეკასთან ჩაიწერა. სტუდიაშივე ჩაიწერა, კი. მასთან აქტიურად, რა თქმა უნდა, მეგობრობის პარალელურად თანამშრომლობ, ის ჩემი ბევრი სიმღერის არანჟირების ავტორია და დიდი მადლობა მას ყოველთვის ისე პროფესიონალურად გვერდში დგომისთვის. მინდა ორივე მათგანს წარმატებები ვუსურვო და კიდევ ბევრ ვეცდები რომ ხალხისთვის ბევრი საყვარელი სიმღერა. ესე იგი ჯერ არ თხოვდები. ჯერ არ. მადლობა რომ გესწორე. სახელიცოთ მოყვები. ერთი ქალბატონი არის, რომელიც სამაგრელიდან გულშემატკივრობს ხოლმე პირობლად. ეხლა შენ ცირა მაგიტო იმღერე. ამ ქალბატონს პიროვნულად არ ვიცნობ, მაგრამ ძალიან დიდი გულშემატკივარი არის ჩემი. როგორც კი სადმე ტელევიზიაში გამოვჩნდები ხოლმე არც დაანონსებული, მაგრამ ყველა აქვს აბსოლუტურად ნანახი. მაშინვე და მირეკავს და მოკლედ ძალიან დედამთილობას ხომ არ გიპირებს. არა, თუმცა ყოველ ან დაბადების დღის მოლოცვაზე ან თქვათ გადაცემის შემდგომ მეუბნება რომ აი მომდევნო დარეკვაზე სიახლე უნდა იყოს. შემდეგ დაბადების დღე იცოდე რომ უკვე მეორე ნახევართან ერთად შევხვდეო და მე რაღაც რო არ ვფიქრობ ამ თემაზე, თან ვხალისობ ხოლმე, მაგრამ თან ვცდილობ რომ არ გავამახვილო. ალბათ მაგას ვერც დაგეგმ. ხო, ალბათ ეგ ისედაც მოხდება ცხოვრებაში, როცა იგრძნობ, რომ აი შენი მეორე ნახევარი იპოვე თუ გიპოვა. ნამდვილად. თუმცა აი კარიერის პირად ცხოვრების ყოველფრის ერთმანეთში შესაძლებელი ძალიან რთულია, კი და ამიტომ აქამდე ძალიან დატვირთული გრაფიკი მქონდა. ალბათ ან რაღაცა არის შესაძლებელი ჩემს ცხოვრებაში რომ დავარეგულირო ყოველფერი ერთმანეთთან, ან გონია რომ თავისთავად მოვა ყოველფერი. ალბათ ჯერ არ მოსულა ეს ადამიანი და იმედი მაქვს შეგვატყობინებ. ხო, ხედავ დღეს ძალიან დაინტერესებული ვარ მე შენი გათხოვებით და ამიტომ არ გამომაპარო ეს ამბავი, ნუ ქორწილში მაინც დამპატიჟა. მადლობა კიდევ ერთხელ და მოდი მოვისმინოთ შენი ახალი სიმღერა, დაგემშვიდობები და ბევრი წარმატებები და გელოდებით საინტერესო სიახლეებით ჩვენთან. მარიამ სტუმრობისთვის და წარმატებები მუდამ. მადლობა მარიამ ელიეშვილი და სიმღერა მიყვარხარო, რომელსაც ერთად მოვისმენთ. სწორედ ეს სიმღერა დაასრულებს დღევანდელ ჩვენს რადიო დუეტს, ჩვენ კი ერთად ვიქნებით საღამოს 10 საათამდე.